მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მიყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასე თემაზე. ახლო მომავლის ზოგადი ფონი. როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს? ვის უნდა თქვენი დაბრკოლება? ვინ გიდგათ წინ? ვინ გეწინააღმდეგებათ? აბა ვნახოთ. ვინ ეწინააღმდეგება თქვენს წინსვლას? ვის არ უნდა თქვენი წინსვლა, თქვენი წარმატება? და შევხედოთ. ახლო მომავლის ზოგადი ფონი. ვის უნდა თქვენი დაბრკოლება? ვინ გეწინააღმდეგებათ? ვის არ უნდა თქვენი წარმატება? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩედაი ესეთი საჯარო გაშლები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მის მინეთ შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ და ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. კარგით, აბა ნახოთ ახლო მომავლის ზოგადი ფონი. თქვენი ახლანდელი სიტუაცია გამოჩნდა, ჩემო კარგო. სამყაროს თანადგომა გაქვთ. ცოტა რაღაც პრობლემები გაქვთ, რაღაც კარმული კარტიც გამოჩნდა. განსაცდელებში ხართ. თქვენი ფიქრი ჩანს, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. დამწუხრებული ხართ, დამძიმებული გაქვთ. აი თქვენი ემოციები, გრძნობები, აი ამასთან დაკავშირებით. თან ამავე დროს გაფრთხილებაც არის, იცით, კარტი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. ეს არის 6-იანის კვერთხები. 6-იანის კვერთხები ეს ისეთი არკანია, რომ აი რაღაც თითქოს ტრიუმფალური სვლა გქონდა, თითქოს რაღაცა გამარჯვება გქონდა, გამარჯვების გზაზე მიდიოდით, მაგრამ რაღაცა ისეთი ჩავარდნა მოხდა თქვენს ცხოვრებაში და რასაც მოყვა აი თქვენი ეს დეპრესიული განწყობა. როგორ იქნება ამის მერე, ფიქრობთ, ეკითხებით თქვენ თავს, რანაირად ვიქნები, როგორ ვიქნები? აბა ვნახოთ, როგორ იქნებით. მოდით ჯერ ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი იაღლიში, ასე ვთქვათ, თქვენი მარცხი. რასთან არის დაკავშირებული? ეს იყო დაკავშირებული რაღაც დიდ წარმატებასთან, რომელსაც თქვენ გეგმავდით სამომავლოდ. აბა ვნახოთ, ხელი შემშლელი ფაქტორები ჩანს ის, რომ რაღაც გზების გაყოფა მოხდა, არ ვიცი თქვენი პარტნიორის თუ პარტნიორებთან, თუ რაღაც აი ესეთი გზების გაყოფა, რაღაც უთანხმოება აქ ჩანს, სხვადასხვაშორის უთანხმოება ქალბატონთან, რომელმაც ხელი შეგიშალათ აი ამ რაღაც კარგ აი ამ ბედნიერებაში, შეიძლება ითქვას. აბა ვნახოთ, 6-იანის ხმლები ეს ნიშნავს კონფლიქტის ზონიდან გასვლას. ფაქტიურად თქვენ უკვე ყველაფერი წარსულშია, ეს ყველაფერი კონფლიქტის ზონიდან ხართ გასული. შეიძლება მეორე მნიშვნელობაც იყოს ეს ემიგრაცია, მაგრამ ვინაიდან აქ სიტუაციებზე ვსაუბრობთ ჩვენ, ხო, სიტუაცია აქ ემიგრაცია არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ სიტუაცია თითქოს კონფლიქტური. და თქვენ უკვე ვნახოთ, აბა ამ კონფლიქტის ზონიდან როგორ გრძნობთ თავს ამ ზონაში, ამ კონფლიქტის ზონაში. აი ნახეთ, კონფლიქტის ზონა, ფაქტიურად ეს უკავშირდება მამაკაცს, შეყვარებულ მამაკაცს, და მოდით ვნახოთ ეს მამაკაცი რას ფიქრობს თქვენზე. ეს მამაკაცი თქვენზე, ამ მამაკაცის გრძნობები ამოვიდა თქვენს მიმართ. თქვენ ის გულგრილი არ არის თქვენს მიმართ, მაგრამ რა არის, იცით, მისი გრძნობები ჩანს აი ასეთი უფრო ვნება, უფრო ხორციელი სურვილი, ვიდრე მენტალური რაღაც ურთიერთობა, ეს უფრო ნაკლებად. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. აბა ვნახოთ, თქვენი მომავალი აქ გამოჩნდით, თქვენ თვითონ შავგრემანი ქალბატონი ხართ ალბათ თქვენ, და იცით რა არის, მიუხედავად აი ამის ამ ყველაფრისა, თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ თქვენი თავის, თქვენი
პოლიტიკის, თქვენი ჯგუის, თქვენი გონების და რა პოლიტიკაც გაატარეთ თქვენ აი ამ სიტუაციაში, რაც თქვენ უკვე მოიგდეთ წარსულში, ასე ვთქვათ. თქვენ მაინც კმაყოფილი ხართ თქვენი თავის. ვნახოთ, აბა თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს. თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა გამოჩნდა ესეთი კარგი პირადი ურთიერთობა მომავლის, აი ნახეთ, თქვენი და თქვენი პარტნიორი ჩანხართ რაღაც ერთად. ნახოთ, აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. მამაკაცის გრძნობები, აქ ცოტა მოვიდა მონეტების პაჟი და მინდა გითხრათ, რომ მაინც მთლიანად ნუ დაეყრდნობით მის გრძნობებს და მთლიანად ნუ ირწმუნებთ ახლა მის გრძნობებს. ეს არის 10-იანი ციფრი, ერთი ციკლი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ახალი იწყება. მოდით ნახოთ, აბა რა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეს არის 8-იანის თასები, 8-იანის თასები. აი 8-იანის თასები ამოვიდა აქ, რომ რაღაცა მიდის წარსულში. აი ეს ურთიერთობა ცოტა დიდხანს ვერ ძლებს. სადაც ჩანს აი ცოტა შეუმდგარი პიროვნება, გესმით? და მიდის ეს წარსულში. მოდით ვნახოთ მომავლიდან ვინ მოდის თქვენს პირად ცხოვრებაში. აი ვინ მოდის? მოიჩქარეს თქვენკენ. ეს არის 9-იანის თასები. მოიჩქარეს თქვენგან, იქ ჩანს ოჯახთან დაკავშირებული, ანუ უძრავ ქონებასთან, ან რაღაცა. აი, თუმცა ჩვენ საუბრობთ პირად ურთიერთობაზე, ხო? პირად ურთიერთობაზე. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა მოიჩქარეს, რაღაცა კარგი ამბავი. ეს არის ახალი ურთიერთობის დასაწყისი, პირველი ციფრი, პირველი ყველაფრის დასაწყისი, ხო? ყველაფერი ახალი. აბა ნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა და რას მოგიტანთ თქვენ. აი ნახეთ, რას მოგიტანთ თქვენ. მოგიტანთ სიხარულს, გაწონასწორებას, რაღაც აი თითქოს დაგავიწყდებათ აი ეს ყველაფერი, წუხილი, რაც ქონდათ წარსულში თუ მარცხი პირად ურთიერთობაში, აი ეს ყველაფერი დაგავიწყდებათ. იმდენად კარგი რაღაც სიტუაცია მოდის თქვენ ცხოვრებაში. მე ვსაუბრობ ახლა მომავალზე. აბა ნახოთ. იმდენად კარგი ლამაზი ურთიერთობა გელოდებათ, ჩემო კარგო, რომ ამ დროს გამოჩნდებიან კიდევაც მოშორნე ადამიანები. ორი ადამიანი, რომელიც მოისურვებს ამ ურთიერთობის გაფუჭებას, ამ ურთიერთობის გაწყვეტას, აი ნახეთ, შორიდან გითვალთვალებენ. ეს როგორც დაიმახსოვროთ ახლა, ეს მომავლის კარტია. ორი ადამიანი, რომელიც ეცდება თქვენი ურთიერთობის დარღვევას, ხელის შეშლას. სორდან გიყურებთ. იცით რა, შეიძლება უშუალოდ არა, ფიზიკურად არა, მაგრამ მენტალურ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე ისინი ეცდებიან რომ გააფუჭონ ეს ურთიერთობა. ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების მიუხედავად აი ამ წინააღმდეგობისა. რამდენად არის აქ ჩანს დიდი ბედნიერება დღის გზაზე. რომანტიული ურთიერთობა, 7-იანი, როცა აი თქვენი თავით კმაყოფილი ხართ. სხვადასხვა მეორე თამოვიდა ეს 7-იანი და თქვენი ბუნებრივი სიბრძნის და შუაგონების ძალიან კმაყოფილი ხართ. ჩანს თქვენი ბედნიერი მდგომარეობა აი ამ ურთიერთობაში. და იცით რა მაინტერესებს? მაინტერესებს აი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. დიდება უფალს ნახეთ. შეკითხვა დასმული არ მქონდა, რომ აი ესეთი არკანი ამოვიდა. ეს არის კვერთხების ტუზი, სურვილი, რაც თავარია, ორივეს გაქვთ სურვილი, რომ აი ყველაფერი წარიმართოს აი ასეთი ხაზით, აი ასეთი მიმდინარეობით. აქაც ამოვიდა 7-იანი, 2 პლუს 5 არის 7. ნუ ეს არის 7, რა იცით, რომ აი კმაყოფილი ხართ რაღაც, აი სრულყოფილება პიროვნული. ეს არის პირველი ვარიანტი. მშვენიერი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, თქვენი რად განვითარდა მოვლენები. თუმცა თავიდან ცოტა სიმძიმე ჩანდა, ენერგეტიკული სიმძიმე. ხო, მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: ახლო მომავლის ზოგადი ფონი. ვის უნდა თქვენი დაბრკოლება? ვინ გიდგათ წინ? ვინ გეწინააღმდეგებათ ბედნიერების მიღწევაში? აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ლენორმანი? ნახოთ, როგორ ხედავთ ახლა.
როგორ ხედავთ? აქ ხედავ საოცარი პირდაპირ. საოცარი, საოცარი. ესე იგი, პირველი ვარიანტიც, პირველ ვარიანტშიც, აი ხო კარგად ავჩეხე, ხო? აი კარგად ავჩეხე, აი ძალიან კარგად ავჩეხე. და ესე იგი, ისევ ამოვიდა. ესეც ეს ვარიანტიც არის ქალბატონისთვის. ესე იგი, როგორც ეთქობა, ძირითადად უფრო ქალბატონები ინტერესდებიან აი ამ ტაროთი. ქალბატონის ძალიან დეპრესიული მდგომარეობა ჩანს და რო იტყვენ აი წარსულს მისტირის, რომ აი ერთი წამით შევეკითხები, რატომ მისტირით, რა არის ამისთანა ამ წარსულში, აბა ნახოთ ერთი. აჰა, გასაგებია. თქვენი ბედნიერება. თქვენი ბედნიერება, რომელსაც თქვენ მისტირით. აბა ნახოთ, რამდენად იყო ეს ბედნიერება თქვენი, ხო? ეს თქვენ თვლიდით, რომ თქვენი იყო, მაგრამ სამყარო მიქნება არ ჩათვალა, რომ ეს თქვენი იყო და თქვენგან წავიდა. არ გიფიქრიათ ამაზე? აბა ნახოთ, რამდენად თვლის სამყარო, რა თქმა უნდა. ცრუ. სიცრუეში ამოვიდა. ურთიერთობა, რომელიც გახარებდათ თქვენ, გიხარებდათ გულს, როგორც ბავშვს ისე, აი ბავშვო დაანახებთ რაღაცა, კამფეთსა რაღაცა. მაგრამ ეს იყო სიცრუეს, თქვენ იმყოფებოდით სიცრუეში. აი ნახეთ, თქვენ იმყოფებოდით სიცრუეში, ჩემო კარგო. ასე რომ ეს ბედნიერება ერთგვარი სატყუარა იყო თქვენთვის. ეს ნუ ძალიან კარგი რაღაცა გამოცდილება მიიღეთ თქვენ. დაფიქრდით ახლა ამაზე და აი ამ ურთიერთობიდან, აი ამ განსაცდელიდან გამოიტანეთ ახლა სათქვენოდ რაღაცა დასკვნა. რაღაცა სასარგებლო თქვენი სულიერი განვითარებისთვის და გამოიყენეთ ეს გამოცდილება. წარსულში კი ნუ დარჩებით და წარსულში კი ნუ იყურებით, როგორც აი ახლა ეს ქალბატონი იყურება წარსულისკენ, იქით, ხო? სადღაც ამაოებისკენ. არამედ ფიქრეთ წინ. წინი ფიქრეთ. ხო, აი ეს ჩანხართ თქვენ, ჩემო კარგო, აი ეს თქვენი ურთიერთობა გააფუჭა ვიღაცა ქალბატონმა. ხო. რაღაც ინფორმაციით, ენების მიტან-მოტანით გაგიფუჭოთ ვიღაცამ აი ეს ურთიერთობა. Ну, კარგით. დავანებოთ ახლა, რო იტყვენ, წარსული არის მკვდარი უკვე და თუმცა წარსული ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წარსულიდან მოდის ჩვენი მომავალიც, ხო? აი ეს გამოცდილებებით უკვე გამდიდრებულები და დაბრძენებულები ვართ. შემდეგ, მომავლის ზოგადი ფონი. როგორ ხედავს მომავალს? აბა ნახოთ. მომავლის ზოგადი ფონი ჩანს ასე. თქვენს მომავალში ჩანს აი შესანიშნავი მამაკაცი. ეს არის ყველაზე ძალიან ძალიან კარგი ჩემთვის. ეს არის მამაკაცი, მეუღლე შესანიშნავი, ერთგული, უერთგულესი, რომლისგანაც მოდის ფინანსური უზრუნველყოფა, სიყვარული, ერთგულება, როგორც ხმარი, როგორც мама. Ну, აი არ ვიცი, არ ვიცი, სასწაული, სასწაული თქვენ გელოდებათ აი ეს. ეს პიროვნება გელოდებათ თქვენ. მოდით ნახოთ ახლა ეს რა ქვია, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება აი ამ ურთიერთობაში, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება. არა, კიდევ ინერციით მოდის ნახეთ, კიდევ ინერციით მოდის რაღაცა ბედნიერებაზე საუბარი უნდა თითქოს თქვენთვის ტაროს. ნახეთ, აქ ჩანს ათიანების თასი. ათიან თასი, ოჯახის შექმნა. მოკლედ, ოჯახის შექმნა გელოდებათ, ჩემო კარგო, აი ნახეთ. ოჯახის შექმნა მომავლიდან მოდის. ოჯახის შექმნის ორი ძალიან ძალიან უმაგრესი არკანი. აი მინდა რომ მოდით რა, აღარ გავაგრძელებ, ხო? კარგით, აღარ გავაგრძელებ ამ მეორე ვარიანტზე საუბარს, იმიტომ რომ იმდენად კარგი პროგრამა შედგა. აი ეს დასკრინეთ, შეინახეთ და აი ამანი მიმუშაოს თქვენზე. აღარ გვინდა უკვე იქ კირკიტი, ვის უნდა თქვენი წინააღმდეგობა, ვის უნდა თქვენი დაბრკოლება და რაღაცა. თავარია ამოხვედით თქვენ აქ. მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, შესანიშნავი ერთგული, შესანიშნავი მეუღლე, რომელიც იქნება შესანიშნავი მეუღლე, ფინანსურად ძლიერი და აგრეთვე დაოჯახება. მეტი რა გინდათ? სამყაროს თანადგომა. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია, პროგრამა შედგა. შეინახეთ ეს პროგრამა და დაე აი ამ პროგრამამ შევიწყოთ ხელი თქვენ მომავალში ბედნიერებაში. ასე რომ ჩემო კარგებო, დღეს ასე ძალიან კარგი განწყობით, კარგი ინფორმაციით წარიმართა ჩვენი საუბარი, საჯარო გაშლა ტაროსი. თქვენ წინაშე იყო ლენორმანი, გაიშალა ორ ვარიანტად.
და ვისაუბრეთ ახლო მომავლის ზოგადი ფონი. ვის უნდა თქვენი დაბრკოლება, ვის უნდა თქვენი ხელის შეშლა და ასე და ასე შემდეგ. ორივე ვარიანტის დასაწყისი იყო ნეგატიური, მაგრამ შემდეგ გაგრძელება, ანუ მომავალი იყო შესანიშნავი, განსაკუთრებით მეორე ვარიანტის. მადლობთ, რომ მიყურებდით, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, მოიწონეთ ეს მადლიერება. აუცილებელია, როგორც ვირტუალურად მადლიერების გამოხატვა თქვენსა და ტაროს შორის, თქვენსა და ჩემ შორის, თქვენსა და ტაროს არხს შორის. ეს არის ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. გარდა ამისა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის აპლიკაციები ჩამოთვლილი, რომელი აპლიკაციაც გნებავთ, იქიდან მოხდება ჩვენი გასაუბრება. მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავდგათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.